ახალი წელი, რა თქმა უნდა, ახალი წელია. თოვლი მოდის, არემარე, რა ვიცი, შეგიძლია დაიწყო. გთხო? კი ბატონო, რამოდენიმე ესეთი კარგი მეგობარი მყავს. რა სპეუნები? ესეთი გამორჩეული რომ ვისთანაც ერთადაც შევხვდი ახალ წელს და ნუ ესეთი თელი ამბები გავარტყა. 4 შენ გარდა 3 ვინ ყავს ზუსტად ვიცი. ხო. კლარნეტი, დოლი და აკარდიონი. გარმოდი, კი ბატონო და მე გარმონდი კარგად არის ფანტაშორის ის გენა ძალიან ძელჯეროვით 29 დეკემბერი იყო ეს როგორც ხდება ღორის კლა და მთელი ამბები ღორის ქელეხი ქელეხი და ამბები და ხა ერთი იძახის რომ მე ახალ წელსო ჩემთან უნდა დააკპატიჟოთო რა და ესე ერთი 10-15 კაცი ვართ იქ და აი შენ წამოდიო შენ და აი შენც წამოდიო ona tsurario me tsuaro magiz tsurario da es kaeobneva ras laparagop me ts ise miqvarso gizdebi tsuze rato rato da ekha me tsur var arsebodeso chem tsulos iuri unda erkvaso magiz halotoni tsiuri tsiuri მოკლე შეხვდით ციური ციკ იყო ახალ წელს და შეხვდით ეს ციგარი ხადიო რაღაც გაგახსენდა ხო უზე გამახსენდა ამ 100-ზე აჰა კახელი რომ მიდის და ეძახის ხო ისი ამაში მერვე სათულზე რა მე ადგა და იმას ეძახის ჰე ვაჟავ ვაჟავ იო მომისმინეო იმან უთხრო ვუ მოაშორეო 1000 წელიწადია თბილისში ცხოვრობ მაგის დედავად ეს ვუ მოაშორეო და მივიდა მეორე დღეს და ეძახის აჟამ აუ მეც სამში მოაშორე და უკან მოაშორე მეც გამახსენდა მაგაზე რა ხო რო გაიგვიძა დილით ნაბახუსეზე რა გააღო სარკმელი რა და როგორი ქართულად შეუბერე ფაჯარა გამოძღლიზა მოკლედ რა მაგარიცურად არის აი დააკრა და წვიმს რა და ცოლს გადახედა და ვა როგორ წვიმს ვუ რა უყავიო და ვა როგორ წვიმს ვუ მერე დავატა ახველი ეს მოყვები რა მიდი აბა რა უნდა რა გამახსენე აბა რა მოყვები რა მიდი კაცო მოყვები აცხონოს ღმერთმა საურიგა ბუნქვაძე გამოსულია და გადაბული აქ ერთი თვე არ ჩაუგდია რა ხო და მივიდა აბაზანაში და წყალს ისხამს ესე სუდათ არის ძალიან და ასე ისხამს წყალს და დაადგა მისი ცოლი და ეუბნება რომ შენ და გაყარე ბიცა და შენ იკუბო და შენ და ახლა დაიბან პირს და მე გამოგივლიან შენი ძმაკაცები მერე და წაგიყვანენ კიდე და დაგათრობენ და ჩაგახჩობენ ღვინოში და ამიქნას ღმერთო ამიქნას ღმერთო ოქროხა ოღონდ ვინმე მოვიდეს და მომაკითხოს და გადავიდეს მაგარი აი რა მაგარი ხალხი იყვნენ მაგრები ოქროხარ ზურა ახალ წელზე უნდა გადააბა რამე ანეკდოტი ახალ წელზე? ან ისტორია ან ამბავი სულ ერთია. ჩასული ვარ. ჩვენი ძმაკაცი არის ერთი. როლიკო ოქროპირიძე, კაი მსახიობი და მაგასთანავარ ჩასული. კი ბატონო. გავიკითხოთ როლიკო, კარგი კაცი და სხვათაშორის როლიკო შარშანდელს აქეთ გირეკავ. ხან რეპეტიცია გაქვს, ხან ტრანვა მიიღე და გელოდები წელს აუცილებლად უნდა მოხვიდე. მოვიკითხოთ როლიკო ჯიგარი და როლიკო სახით გურჯაანი მოვიკითხოთ. გურჯაანი მოვიკითხოთ. ამ თელაველი შოუში გურჯაანი ძვა. ესე იგი გიოს მამიდა ცხოვრობს გურჯაანში. სწორი ხო არის? კი ბატონო. შენ გურჯაანზე ყვები ანეკდოტს. მე თელაველი ვარ და როლიკო ვახსენეთ სამი ერთზე ხართ რა არის ვერ გავიდი რა გადმობრძანდით აქ თქვენ ხო და ჩავედი და ხა ბავშვები ვარ დღესვის და პირველი კურსე ვართ რა და როლიკო მთქვა რომ წამოდიო ჩემთან წავიდეთო წავედი გურჯაანშიო ხო გურჯაანში წავედი და უცებს ახელდახელო წვადი შეიძლება რაღაცა 3-4 ბიჭი შევიკრიბეთ ესე სახელთახელოთ რო ეცოდეთ ზურფასო ტელემოყურებლო დაახლოებით 18-დან 25 ჩაფურამდე არის ნიშნა ხო ეგ ამბავია და დავცხედით ახლა ქეიპობთ ერთი კაცი შემოვიდა პატარა ბიჭები ვართ რა 20-19-20 წლის ბიჭი ერთი კაცი შემოვიდა და ერთ შეუბნება ერთ ბიჭს რა ჩვენი ამფსონი ვინც არის იქ რო სადეთ პაპიროსი მაიტანეო რა და ამ ბიჭმა არაო ამ ბიჭს რაღაცა საგძრობლად დიდი თავი ქონდა აი როგორი თავი თვალში საცემად ხო აი რომ მოხდება ისე რომ ვერ გაატარებ მიმა
ხოდა. ხო. რაღაცნაირად ბიჭო. ამან უთხრა რომ ვერაო. ვერ წავალ. ვერ წავალ, ვერ წავალ, ვერ წავალ. და მე აღმოჩნდა რომ мама ყოფილა. შენ გაკეთებასო, ერთი კაი ტაბურეტკა გამეკეთებია, კარგად მაინც გემრიელ დავჯდებოდი აქაო. იმან უთხრა ეგეთი პასუხი. ახლა მიდის კაფია რა. მე ეს ქუთაი. მამა ჩვენ შორის. მე ეს ქუთაი სერკაცი უყურებ, ახლა რას აკეთებენ ეს რა ხალხი რა. რა ხალხია, რა ჯიშის ხალხია. პირველად ხარ. ხო, პირველად თავარ გახეჩი. აუ! პირველი შაღაბაში რომ ჩავიდა, სამჯერ მე პირველად. ხოდა. ჩავედი გასა და ეს უყურებსო. გამოხედა ამ შვილმა და აბა რა ღერ, აბა რა, თვალებს რო ლულამდი, გაიღო. ჩემ გაკეთების დროს. ჩემ გაკეთების დროს, თვალებს რო ლულამდი, გაიღო. ახლა დაიბოღმა ესა რა. მამა. ეს დაიბოღმა მამა და მამა ეუბნება ახლა რა. მომისმინოში რო რა შენ დაიბადეო? დედა შენს გემო ვეღარ ჩავატარე, იქხლა თავი გაქვს შენი დედა გემო. არ მინდა არაფერი, ბარო მიგია ის დაწერი დაწერი დაიწერე. ერთი გამახსენდა კიდე. აბა რა, აუცილებლად. ეს ჩვენი მეკლანტი ხო ძალიან ხიფათა რა, ძალიან რა დაიბადა. სახელი თქვათ კაცი. თემური, თემური ვარდიაშვილი, ჩვენი სიყვარულის კაცი და თავადური გვარი. ოქრო კაცი. ვარდივი. ვარდივით კაცი. კენიაზ. მოკლედ მაშინ ერთად არ ვიყავით, სხვაგან მუშაობდა და ესეთი რესტორანს ჰქონდა ესეთი დიდი შუშაბანდი რა, წინ იყო მთავარი გზა. და სცენა იყო იმის მოპირდაპირედ და სცენაზე დგანან მღერიან რაღაც და ხალხიც არის რომათ ეხა რა შუა კეიფია მიდის და როგორც კი მორჩა სიმღერა და გარეთ ბახ ის მის ხმავი. რისი ხმა? ავარია მოხდა გარეთ. და გამოვარდა თემურა გარეთ გამორბის ვიღაცას დედა მეყდა უყვირის გარეთ. და გავიდა და თავის მანქანაზე იყო ავტობუსი ასე. აბა მოგლეთ ერთ-ერთ რაიონში იყვნენ მეკლარნეტე ეს მე თუ კლარნეტი გარმონი და გარმონი სამი კაცი იყო და ჩავიდნენ ბათუმში კლარნეტი დუდუკი დოლი და გარმონი არა სამი დუდუკი არ იყო კლარნეტი დოლი და აკარდიონი და ჩავიდნენ იქა და დაიწყეს ახ პატარა რა ქვია მაგას ზოგადად სამზე უფრო ბევრი ხდებოდ ხოლმე ხო და დაიწყეს რაღაცა ბათუმში სამზე უფრო ბევრი ხდებოდ რა გამოაპარეთო ხო და დაიწყეს რაღაცა ეგ და შემოვიდა ერთ-ერთი იმ ქალაქის მერის შვილი რომელიც ჩათვალე რომ იქაურობის ბატონ პატრონი იყო რა არ ვახდი არ ვამბობ ახლა სახელის ამბები და შემოვიდა და ახმელიაზია თუ რაღაცა და ცუთხასიაზია და თქვენი დედა მე იგინება არი ერთთან ბავში და გამოდი და ამ კაც არ ვიცი ახლა თუნდა ვთქვა თუ არა სახელი და ცოცხალის თუ არის თუ არა ეგეც არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ კაცმა სასაცილო სახელი ქვია ძალიან მაგრამ მინდა რომ ვთქვა მაგრამ ვერ ვიტყვი არ ვიცი ქვი კაცო არა უშო ზუმკალას ეძახთ ხოდა არ ვიცი ახლა ცოცხალია თუ არა მეც ესე ამბა თუ იცი და გამოვიდა ბიჭო ამასთან და შენო ბიჭო ვისაგინებო დედას რო აქ რა დედას აგინებო თქვენო უარ გაგიჟებულ ხართო ბიჭო ვინები ხართო თქვენ ის ვაფშე დაიბნა ვიღაცას гармоნი უჭირავს ხელში და ამ ქალაქის მეპატრონე ვარ და ეს ვიღაცა რაღაცას მიხურებს რა გინდა შენი და შენ რა და მაიცა ბიჭო ერთი ძამე ესე უნება შენ ყველაფერი გეშლებაო და დედას მოგი რაღაცებს ეუბნე ხო გაგა ხალხი ერთ გასუსუ აი რა არის ცირო ორი დიდი რო შეხდება ერთმანეთს ეს რა ყოფილა გაც ეს მერ გამო ამას გვაჩერებს და ასწაული და მეხდება და შენი დედა და ამოიღო იმან რა ამ ქალაქის მერის იმან და გაგიხვრიტავ შუ ერთი წამით ბიჭო გაჩერდიო მომისმენ ერთი წამი რო გვაკინებ დედას მიგისმენოც მაო ამასო ხო უყურებ მედოლე რო არის შენო იცოდეოს, მო ესენი 6 ძმები არიან და 3 დებიო. ხო. ამასო რო უყურებო, აგერო. იმას რა ქვია? მეკლანეტეს რო უყურებ, ესენი 4 ძმები და 4 დები არიანო. ჩვენო 7 ძმები ვართო. დედის ვაკლი ახლა შენ ვარ გვაგდო, რა შენ დედა მო. კარგი. მაგინ შეგვაჩინე, მაგა. მაგარი.